სოფლის მეურნეობის მინისტრმა ნიკოში სასოფლო სამეურნეო კოოპერატივებს სტატუსი მიანიჭა. შალვა ფიფიამ ასევე სოფელში არსებული სანერგე მეურნეობის კოოპერატივი მოინახულა. ფიფიასთან ერთად ნიკოს სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტოს თავმჯდომარეს სტუმრობდა. ჩვენ ხელისუფლებისთვის სოფლის მეურნეობა არის პრიორიტეტული დარგი. დარგის სწრაფად და რასთავარეს სწორად განვითარებისთვის ჩვენ ვთვლით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სასოფლო სამეურნეო კოოპერაციის განვითარება. ეს არის ის მიმართულება, რომელიც არ მხოლოდ საქართველოში, არამედ სოფლიო დასავლეთის წამყვან ქვეყნებში სწორედ ამ მიმართულებით სასოფლო სამეურნეო კოოპერაციის ხელშეწყობით მოხდა დარგის ეფექტურად განვითარება. ჩვენ შარშან მივიღეთ შესაბამისი კანონმდებლობა, შეიქმნა სასოფლო სამეურნეო კოოპერაციის ხელშეწყობის სააგენტო, რომელმაც მნიშვნელოვანი სამუშაო გასწია ბოლო 6 თვის განმავლობაში ამ იდეის პოპულარიზაციის მიზნით. აღსანიშნავია, რომ დღეს მდგომარეობით ყველაზე მოწინავე რეგიონი ქართლია. აქ უკვე 6 სასოფლო სამეურნეო კოოპერატივის სტატუსის მქონე სუბიექტია. მათ მოყვება კახეთი და მცხეთა-მთიანეთი და ასე შემდგომ. ანუ სპექტრი მთელ საქართველოა და მოიცავენ თითქმის ყველა სფეროს. ნიკოზი პირველი კოოპერატივია, რომელიც 10 წევრს აერთიანებს და რომლის ძირითადი საქმიანობა კაკლისა და ნუშის ნერგების გამოყვანა. კოოპერატივი სამომავლოდ საქმიანობის გაფართოვებას აპირებს. მნიშვნელოვანია საზღვრისპირა რეგიონში აღნიშნული კოოპერატივების გახსნა, მაგრამ არა მარტო საზღვრისპირა რეგიონში, მთელი საქართველოს მასშტაბით არის მნიშვნელოვანი მსგავსი კოოპერატივები, ვინაიდან ის ყველაფერი ეწყობს ხელს ხარჯების ეფექტურობას და შემოსავლების ოპტიმიზაციას. ეს არის ჩვენი კაკლის და ნუშის სანერგე მეურნეობა, ჩვენ გამოყავს აქ ამერიკული ჯიში ჩანდლერი, პლუს მისივე დამტვერავები, ასევე ნაყნით რაჭულს. დაგჭირდება ალბათ მიახლოებით 5 წელიწადის შედეგი რომ დადგეს და დავინახოთ რა შედეგს მივიღებთ. გვაქვს ნუშის 6 სახეობა, სოფლიოს საუკეთესო ჯიშები კალიბრების მიხედვით. ასევე დავამატებთ წელს შინს, ზმარტს, აზიურ მსხლებს. ამ დროისთვის საქართველოს მასშტაბით 25 სასოფლო სამეურნეო კოოპერატივი ფუნქციონირებს, რომლის ძირითადი საქმიანობა სხვადასხვა ბოსტნეულისა და ხილის ნერგების გამოყვანაა.